Tornike Rijuadze, Ajaris Tavrobis Metauri Shemogirteba, Akhla Pirdapir Etershi, Manam Deki Maqurebels Chven Shevaxsenebt, Rom Batumis Sakrebuloshi Aseti Mdgomareoba, 17-17-ze, Ano Opozitsia Kartuli Otsnebis Tsinaagde, Amjamat Ver Xteba Sakrebulos Tavshdomaris Archeva, Mogesalmebit Baton Tornike, Madloba Ro Khart Chveni Stumari, Printsipshi Sheidzleba Itkvas, Rom Gadamtsqveti Archevnebits Ki Sheidzleba Etsodo Sam Proces, Ramolodini Gaqvt Am Etapze, Kandidati Uke Dasakhelebulia Kartuli ლიოცნების მხრიდან და რა სპირდება მოჩევლს. მოგესალმებით, მართლაც მნიშვნელოვანი არჩევნები ჩატარდება 2 აპრილს ბათუმში, მეოთხე სამაჟორიტარო ოლქში, გონიო კვარიათის ოლქში. ერთი მცირედი შესწორება რომ შევიტანო, საკრებულოში ჩვენი პარტია წარმოდგენილია 16 მანდატით, ასევე დამოუკიდებელი დეპუტატებით და შესაბამისად წარმოადგენლებით. ამიტომ ამარჩევნების შემდეგ ამ კონკრეტული შედეგით, სადაც ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ, ჩვენი წარდგენილი ძალიან ღირსეული კანდიდატი გაიმარჯვებს, ჩვენ შევძლებთ, რომ ბათუმის ბათუმელების ინტერესების გათვალისწინებით შევძლოთ როგორც საკრებულოს თავმჯდომარის არჩევა, ასევე ქალაქის ბათუმის და ბათუმელების ინტერესების შესაბამისად პროექტების დაგეგმა, ისე რომ როგორც საკრებულოს წარმომადგენლობით ორგანოს, ასევე აღმასრულებელ ორგანოს, მერიას არ შეექმნას რაიმე მნიშვნელოვანი შეფერხება იმ პროექტების განხორციელებაში, რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის. ამიტომ მთლიანად ჩვენი პოლიტიკური გუნდი მობილიზებულია, რომ 2 აპრილს ძალიან ღირსეულად გაიმარჯვოს და ეს გამარჯვება იქნება კიდევ ერთი შეფასება იმ განწყობების, რომელიც ბათუმშია. ჩვენ მეორე ტურში ბათუმის მერის არჩევნებში შევძელით უპრეცედენტო მობილიზაცია და შეიძლება ითქვას, რომ უპრეცედენტოდ დიდი მხარდაჭერა ხმათა რაოდენობით გაიმარჯვა ჩვენმა წარდგენილმა კანდიდატმა და შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ გავაგრძელოთ ქალაქის განვითარება. ძალიან მნიშვნელოვანია ის პროექტები, რომელიც დაგეგმილია უკვე დამტკიცებული ბიუჯეტით და ამისთვის ყველაფერს გავაკეთებთ. მეტი გვითხარით კანდიდატის შესახებ. ჩვენ ვიცით, რომ რამაზ ჯინჭარაძე არის აჭარის ჯანდაცვის მინისტრის ყოფილი პირველი მოადგილე. ეს ალბათ იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი მისი კანდიდატურის შერჩევის დროს. მე ვივარაუდებ, რომ ასე იქნებოდა. ბატონ რამაზ ჯინჭარაძეს კარგად იცნობენ როგორც ბათუმში, აჭარაში, ასევე შეიძლება ითქვას, რომ აჭარის ფარგლებს გარეთაც მას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება საჯარო სამსახურში მუშაობის. ის იყო თითეული ბათუმელის, თითეული აჭარელის გულშემატკივარი, არამხოლოდ აჭარაში, ის ყოველთვის თავისი მოღვაწეობის პერიოდში მაქსიმუმს აკეთებდა აჭარიდან ჩასახლებული ეკომიგრანტებისთვის საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში და დარწმუნებული ვარ მისი გამოცდილება, მისი ხალხთან კომუნიკაციის უნარი და რაც ყველაზე მთავარია, მისი გულისხმიერება როგორც მოქალაქეებთან დამოკიდებულებაში, ასევე საქმესთან დამოკიდებულებაში. დაიმსახურებს გონიო კვარიათის მოსახლეობის დობას, ის გაიმარჯვებს დამაჯერებლად და შემდეგ უკვე ჩვენს გუნდთან ერთად საკრებულოში გააგრძელებს ქალაქ ზეზურნვას და თითოეული ბათუმელის პრობლემის გადაჭრას. არაერთი პრობლემაა დაგროვილი ჩვენ, მათ შორის ამ ოლქში, რომელიც ითვლება ახლად შემოერთებულ ტერიტორიებად. არაერთი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება დავიწყეთ და მომავალშიც გეგმავთ და სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ როგორც მერია, ასევე საკრებულო და მთლიანად გუნდი იყოს ერთიანი ამ პროექტების განხორციელებაში და ამ მიმართულებით ბატონი რამაზის დარწმუნებული ვარ, აქტიურად იქნება ჩართული. რა შეეხება კიდევ ერთ საკითხს, არჩევნები დადგა მას შემდეგ დღის წესრიგში, რაც გარდაიცვალა ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ნუგზარ ფუტკარაძე. ამის შემდგომ ნაციონალური მოძრაობის წევრებმა თუ სწორად მახსოვს, არაერთი მძიმე ბრალდება გააჟღერეს ქართულ ოცნებას, მათ შორის თქვენს, გადანაშაულებდნენ, რომ ზეწოლას ახდენდით ამ კანდიდატზე და ამ ადამიანმა ვეღარ გაუძლო და ნერვილობის გამო გარდაიცვალა. ასეთი იყო ის ბრალდებები, რომელიც ჩვენ გვესმოდა მანამდე. რა სელით ახლა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების მხრიდან ამ ეტაპზე? პირველი დავიწყებ იმით, რომ ნებისმიერი ადამიანის გარდაცვალება, მიუხედავად მისი პოლიტიკური კუთვნილებისა, რა თქმა უნდა არის ტრაგედია. თუმცა ამავე დროს ნაცმოძრაობის ხელწერა ნებისმიერი ამ ტრაგედიით ვაჭრობა, პოლიტიკური სპეკულაცია და რა თქმა უნდა ამ ყველაფერში ჩვენ დეტალების განხილვაში არ და ვერ შევალთ. რაც შეეხება იმ კონკრეტულ აბსურდულ ბრალდებებს, რაც წამომიყენეს მე ჩვენი გუნდის წევრებს, ბათუმში ძალიან კარგად იციან ყველაფერი, ჩემგან დამოუკიდებლად ამ ყველა კითხვაზე
აქვთ პასუხი საზოგადოებას, ბათუმელებს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის კონკრეტული პრეტენზიები, რაც ჰქონდათ, მათ შორის სამართლებრივ ფორმალურ ჭრილში, ამ ყველაფერზე დაიწყონ ყისიერი გამოძიება, რომელზეც დარწმუნებული ვარ, ყველა ამ კითხვას პასუხი გაეცემა. რაც შეეხება ამ კონკრეტულ წინასაარჩევნო პროცესს, კამპანიას, ჩვენ მათ შორის წინა გასულ არჩევნებში იმდენად ვიყავით ორიენტირებული საქმეზე, დღის წესრიგზე, რომ ეს ცილისწარებლური კამპანია, რომელსაც აწარმოებდა ნაცნობზრაობა, მთლიანად ოპოზიციური სპექტრი ბათუმში, სამწუხაროდ ამან გავლენა იქონია გარკვეულწილად შედეგებზე. ამიტომ ეხა ჩვენ ვაპირებთ, რომ კიდევ უფრო მეტი კამპანია ვაწარმოოთ ამ კონკრეტულ სამაჟორიტარო ოლქში, კიდევ უფრო მეტი მობილიზაცია გავაკეთოთ, რათა მოქალაქეებს კიდევ უფრო მეტად აუხსნათ, რომ ის მსხვილი ინფრასტრუქტურული, სოციალური და ჯანდაცვის პროექტები, რომელიც დაგეგმილი გვაქვს როგორც აჭარის მთავრობას, ასევე ადგილობრივ მუნიციპალიტეტს, ძალიან მალე შეძლებს ამ შედეგებით სარგებლობას თითოეული ბათუმელი და ამ ოლქში მაცხოვრებელი. ასევე მინდა მე საზოგადოებას გავახსენო, გონიო კვარიათის ოლქი არის ის ოლქი, სადაც წინა ხელისუფლების დროს, ნაცნობზრაობის დროს, წინა საარჩევნოთ მოქალაქეებს ესე დემონსტრაციულად დაუკანონეს მათ სარგებლობაში არსებული ისტორიულად მამაპაპისეული მიწის ნაკვეთები. შემდეგ უკვე არჩევნების დასრულების შემდეგ მოხდა ამ მოწმობების გაუქმება. ამიტომ ეს არის ოლქი, სადაც შეიძლება ითქვას, რომ ნახევარი მოსახლეობა გააკულაკეს, წაართვეს მათი ქონებები და ნახევარი მოქალაქეები, იქ მაცხოვრებლები უკვე შესაბამის სასჯელს დაუქვემდებარეს. და დარწმუნებული ვარ, ჩვენ ამ ყველაფერს კარგად აუხსნით მოქალაქეებს, როგორც პოლიტიკური თვალსაზრისით, ასევე რა თქმა უნდა აუხსნით იმ დაგეგმილ ახალ პროექტებს, რომელიც მნიშვნელოვანი ამ ოლქის განვითარებისთვის. ჩვენ გვაქვს ძალიან ამბიციური გეგმები და ამ გეგმების სწორი კომუნიკაციის შემთხვევაში, რასაც აუცილებლად გააკეთებს როგორც ჩვენი კანდიდატი, ასევე ჩვენი გუნდი, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ დამაჯერებლად გავიმარჯვებთ და ბათუმის და ბათუმელების განვითარებას წინ ვერაფერი დაუდგებ. გასაგები, ოპოზიციის გეგმა თუ არის ცნობილი, ვინ იბრძოლებს თქვენი კანდიდატის წინააღმდეგ? სამწუხაროდ მე წეგანაც ვახსენე და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ამ ტრაგედიებით სპეკულირება არის ხელწერა, როცა მათ არ აქვთ ხალხის ნდობა. მიუხედავად იმისა, რომ მთელი წინა საარჩევნო კამპანია გადანაწილებული ჰქონდათ უკვე თანამდებობები, მათ მიიღეს ძალიან კაფიო პასუხი ბათუმელებისგან, მათ შორის, როცა ჩვენ გამოგვიცხადეს დიდი მხარდაჭერა. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ყველანაირ ავანტიურისტულ სცენარს განიხილავენ, თუმცა ჩვენი კანდიდატის სიძლიერიდან გამომდინარე, მათ შორის იმ გეგმებიდან გამომდინარე, რომელიც აქვს ჩვენს გუნდს, გამარჯვება გარდაუვალია. შესაბამისად ჩვენ ვაპირებთ, რომ როგორც კამპანიური ძალისხმევა, ასევე მობილიზაცია ჩვენი მხარდაჭერების იყოს კიდევ უფრო მეტი, კიდევ უფრო მაღალი, რომელიც განაპირობებს იმ შედეგს, რაც მნიშვნელოვანია ბათუმის საკრებულოს გამართული ფუნქციონირებისთვის და ბათუმის გამართული ფუნქციონირებისთვის ზოგადად. ამიტომ ჩვენ იმ ბრალდებებისა, იმ აბსურდისა, რომელსაც ვისმენდით მთელი ამ გასული დღეების განმავლობაში, ჩემ და გასაკვირად ყველა წითელი ხაზი გადაკვეთა ამ კონკრეტულმა პოლიტიკურმა ძალამ, მათ შორის მათი თანამებრძოლის სახელით ესე მანიპულირება, და შემდეგ უკვე ამ კონკრეტული აქციების შემდეგ სადღესასწაულო სუფრებზე აგრძელებდა ეს ხალხი კონკრეტული ღონიძიებების ჩატარებას. ამიტომ თქვენ გულისხმობთ ვიდეოს, რომელიც გავრცელდა სოციალურ ქსელში, თუ არ ვცდები, ეს იყო საპროტესტო აქცია და შემდეგ უკვე რაღაც წვეულება, ხო? ეს ხდება ზუსტად იმ კონკრეტული აქციის შემდეგ, სადაც ისინი აბსურდ ბრალდებებს აყენებდნენ, ვაჭრობდნენ მათი გარდაცვლილი კოლეგის სახელით. დარწმუნებული ვარ, ეს მისი ოჯახისთვისაც და ყველა კეთილსინდისიერი თანამებრძოლისთვის იყო შეურაცხყოფა, თუმცა ამ კონკრეტულმა პოლიტიკურმა ძალამ, ნაცნობზრაობამ ბათუმში, მიუხედავად ამისა, თავი არ შეიკავა ამ დღესასწაულის გამართვისაგან. თუმცა მე ბევრი დეტალისგან თავს შევიკავებ, ჩვენ ყველას აუხსენით, თუ რა გეგმები გვაქვს მათ შორის ამ სამაჟორიტო ოლქთან დაკავშირებით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთის მხრივ იყოს ჩვენი კამპანია საქმეზე ორიენტირებული, ბევრი პრობლემა აწუხებს იმ ოლქში მაცხოვრებელ ადამიანებს, იქნება ეს წყალმომარაგება, იქნება ეს სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პრობლემები, თუ იქნება ეს სოციალური და ჯანდაცვის მიმართულების კონკრეტული პროგრამების საჭიროება. საქმესთან ერთად ასევე მნიშვნელოვანია მოვახდინოთ ლუსტრირება იმ კონკრეტული პოლიტიკური ძალას, რომელიც მავნებლურად ცდილობს ქალაქში შემოიტანოს არეულობა,
Polut ghebis gamalobashi, teli matu bisa sergini matu liya robot. Chuen aucile blat bekneba, saubris sashuale bat, zazalien cota drogoak ro dasrulo, tiyak. Ამიტომ დარწმუნებული ვარ ბათუმელები ამ კონკრეტულ შემთხვევაში გონიოს კვარიათის და ამ ოლქის მაცხოვრებლები მიიღებენ სწორ გადაწყვეტილება ძალიან ღირსეული კანდიდატი გვყავს წარდგენილი როგორც უკვე მოგახსენეთ გვაქვს მათი მხარდაჭერის იმედი და შესაბამისად ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ რომ თითოეული ბათუმელის პრობლემა იყოს უმოკლეს ვადებში გადაჭრილი შემდეგ დღეებში უკვე ჩვენ გვაქვს არაერთი მნიშვნელოვანი ახალი ინიციატივა დაგეგმილი რომელიც ეხება ავარიულ სახლებს რომელიც ეხება ბათუმში ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარებას ამიტომ დარწმუნებული ვარ რომ როგორც ბათუმელები ასევე ჩვენი სტუმრები ტურისტულ სეზონზე შეძლებენ ამ განახლებული ინფრასტრუქტურით და გადაჭრილი პრობლემების შედეგებით სარგებლობას დიდი მადლობა რომ დრო დაგვითმეთ და ისაუბრეთ საინტერესო თემებზე